2025 წლის 4 ოქტომბრის არჩევნებისთვის საუბნო საარჩევნო კომისიების პოტენციური წევრებისთვის სასწავლო კურსები დაიწყო, სადაც თითოეული ჯგუფისთვის შემუშავებულია სამდღიანი პროგრამა, რომლის ფარგლებში მონაწილეები მიიღებენ სპეციალიზირებულ ცოდნას თეორიულ და პრაქტიკულ სწავლებაში. პროექტი მიზნად ისახავს საუბნო საარჩევნო კომისიების პოტენციური საკადრო რესურსების გადამზადებას. შემდგომში საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ კვალიფიციური საარჩევნო ადმინისტრირების შერჩევის ხელშეწყობის უზრუნველსაყოფად სასწავლო კურს-სწავლების ცენტრის მიერ გადამზადებული ტრენერები ახორციელებენ. დღეს საქართველოს მასშტაბით დაიწყო ადმინისტრატორის კურსები პოტენციური საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებისთვის. აღნიშნულ პროექტში მონაწილეები გაივლიან საარჩევნო ტექნოლოგიების გამოყენებით, როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ სწავლებას. რაც შეეხება აღნიშნულ პროექტს, გაგრძელდება 29 მაისის ჩათვლით. თითოეული ჯგუფის კურსის ხანგრძლივობა არის 3 დღე, რაც მოგვცემს საბოლოო ჯამში იმის თქმის საშუალებას, რომ ერთი რომ საკადრო რესურსის მობილიზება ხდება და მეორე საარჩევნო უბნებზე 4 ოქტომბრის არჩევნებისთვის ამ მრჩეველს მოემსახურება მაღალი კვალიფიკაციის მქონე კადრები. დღეს დავიწყეთ ტრენინგი, სადაც გავივლით საარჩევნო ტექნოლოგიებს და საკანონმდებლო სიახლეებს.